ყველა დეპუტატი იყოს ხალხთან ერთად, რომ ისინი იყვნენ ხალხის პრობლემებით გადაწყვეტი დაკავებული და არა თავისი პირადი კომფორტის, თავისი სკამების და თავისი პირადი კეთილდღეობის და მოწესრიგების დაკავებული. დღეს მისი ძალიან ბევრი პრობლემა დაგროვდა. Როდესაც ბავშვებს არ აქვთ ხელმისაწვდომი საბავშვო ბაღი. Ეს არის მთავარი მიზანი ჩვენი, რომ პენსიონერს საარსებო მინიმუმზე ნაკლები არ ჰქონდეს პენსია. ბიტონო, ჩვენი მთავარი იქნება, რომ ბიტონო ქეთაგან იყოს დასაქმებული. ადამიანებზე ზეწოლა მოახდინონ ფსიქოლოგიური და მორალური, რომ ისინი აუცილებლად უნდა მივიდნენ არჩევნებში და ხუთიანი შემოხაზონ. Ჩვენ აღარ ვჭირდება ეგეთი ხელისუფლება, რომელიც აიძულებს ხალხს თავის სასარგებლოდ არჩევანი გაკეთებს. Ჩვენ ვჭირდება თავისუფალი ხალხი. Მოსახლეობას, რა თქმა უნდა, უსამართლობასთან და იმ უმუშევრობასთან, სოციალურ დაუცველობასთან ერთად აწუხებს ზეთ ტიპის პრობლემა, როგორიც არის საბავშვო ბაღი. Აქ ამდენ წლის განმავლობაში არ არსებობს საბავშვო ბაღი. Როდესაც შეიძლებოდა პატარა ბავშვებს ქონოდათ ხელმისაწვდომი განათლება და სწორედ ეს პრობლემა არსებობს, ეს ყველაზე მეტად გადაუჭირდა. Ჩვენ პირდები, რომ საბავშვო ბაღს აუცილებლად მიცვეთ აფრიკელებს და მიცვეთ ქიჩინაძის ქუჩაზე, რომ აღარ ქონდეთ იმის პრობლემა, რომ სხვაგან ატარო თავიანთი შვილები. ამავდროულად არის, რომ ეს საბავშვო ბაღი უნდა იყოს უფასო. Ეს არის ძალიან პრინციპულად მნიშვნელოვანი. Დანარჩენი საკითხები, რომელსაც ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში ამ მოსახლეობასთან შეხვედრებს ვაყენებთ, ეს არის, რომ ისინი 1 ოქტომბერს აუცილებლად ყველა უნდა მივიდეს არჩევნებში, რადგან სწორედ 1 ოქტომბერი არის ის დღე, როდესაც თითოეულ ეს ადამიანი ამ წლების განმავლობაში, ამ ცხრა წლების განმავლობაში, რაც ვერ მიიღო, აუცილებლად 1 ოქტომბრიდან დაიწყება მათი ოცნებების ასრულების დღე, დაიწყება იმ პრობლემების გადაჭრების დღე, როდესაც ამ ადამიანებმა ვერ მიაღწიეს და სამწუხაროდ, რომ ნაციონალური მოძრაობა ყველა ის დაპირება, რომელიც მისცა მოტყუებული დარჩენი ის ხალხი. Thank you.